ესე იგი, ადრე ამოვიდა ერთი კაბელი ჩვენი სოფლისკენ, მაღალი ძაბა იყო სოფლისკენ მომავალი და აგერ იყო გაჭრილი, გახსოვთ. და აგერ ასე მიდის და ეხლა ამ ეტაპზე კიდევ შემოდის მეორე მაღალი ძაბვის კაბელი. ასეა გაჭრილი, ამოყვანილი ქვევი და აი ჩანს ხო? და ესეც ადის სოფლისკენ. აჰა, მიმდინარეობს შრომა. ფაქტიურად სოფელში ვართ, ალექსანდრეს წყაროს შესასვლელში ვართ უკვე ამოსულები და გაჩვენებთ, ა. აი, ასე წავა მაღალი ძაბვა და სოფელში ტრანსფორმატორი როა, იმ ტრანსფორმატორზე დაერთდება. და ეს სტანდარტული დენდი რაც არის აყვანილი, რაც სოფლამდე მიდის, ესეც არის რა. ანუ საკმაოდ გაძლიერდა და მიმდინარეობს უწყვეტად პროცესი გაძლიერების ელექტროენერგიით მომარაგება სოფლისკენ. ასე რომ აიტანს მთელ სოფელს 300 მოსახლეს. დენი გვაქვს უმაღლესი ხარისხის. წყალი გვაქვს, სოფელი გვაქვს, გეგმა გვაქვს და ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ ბედნიერები ვიყოთ.